გვინახავს რას ნიშნავს პოლიტიკაში ჩვეულებრივი ადამიანი. თუ ამ ადამიანს აი რომ შეხედავ არ იცი ძალიან ნათლად თუ რა მორალური კომპასი აქვს და რა ამოძრავებს ჩათვალე რომ აი ნებისმიერ ამის გამკეთებელი შეიძლება იყოს როცა ძალაუფლებაში ხდება, იმიტომ რომ მართლა ეს ლორდი ექტონი მართალი იყო რა, როცა ამდენი ძალაუფლება გაქვს ტვინზე მოქმედებს როგორც ნარკოტიკი. მართლა გიცვლის პროცესებში და სულ სხვანაირად ხედავს სამყაროს ახლა. ბიძინა ივანიშვილის როგორ ხედავს საქართველოში რა ხდება, მიუხედავად იმისა რა ინფორმაცია აქვს, მაგის მიღმა გონი სულ სხვანაირია ვიდრე ჩვენ როგორ ხედავთ. შენ რა ხე ერთდროული მართველი რა, და შენ იცი რომ რაღაც სუდია და ექტონი იცი და რაღაც იცი გაიგე, მაგრამ ყოველთვის მოდია ხალხი და ამბობს რა აუ რაღაცა სიტყვა და აუ რა გენიალური იყო და რამე იხუმრებ და ყველა რო იცის და საშინელი ძალიან თავიდან შეიძლება ეწე რომ არ მინდა მოიცი რაღაცა მე ყოველთვის ყვარეჩხუბი ყელში ამიგე კაი რა თქვითო გავიდა 1 წელი 2 წელი და მე-20 წელი რო გადის ან 37 წელი რო გადის ხო აი რა ძალა უნდა ქონდეს ასეთი ხო შინაგანი რომ ამას არ დაიჯერო რომ მართლა კაი ძალიან ადამიანურია რომ მაგ ცდუნებას დაყვედა რაღაცები მე შეგეშალოს და სულ სხვანაირად დაიწყო ერთხელ ყურება ეს ხო ეს ნამდვილად კარგი ხუმრობა იყო რა იმიტომ გულის სიღრმეში ხო გრძნობს რომ შენ კარგად ხუმრობ აი ხო გიფიქრია რომ აი ხა ამ ხუმრობას როგორ არ აფასებია და მე ვიღაცები ჩდებიან ო რა კარგად იხუმრე ჰერმან ამიტომ არ უნდა იყოს ძალაუფლება კონცენტრირებული ერთ ადგილას